Ay, o zaten sen marta dili drama da tragedia da trea da sarapa çuda kavşi zida qvelaze didi shkherplita da qvelaze me tu kitqav damangreveli ragats ay tektonikuri zrebi sakartvelon gadaitan ar mgonia rom sapshda kavshiris romelime respublikas eseti katastrofebi khvedro da avize gbetva rato dagvabeda chven eseti dramebi mi ar vitsi ერთი კი ვიცი რომ აი წინა დღეებში მე გუშინსკი თუ როდის იყო არ მახსოვს მოუყევი კიდევაც შემოზვიან აი 22 ივნისს რომ ხელი მოაწერეს ნუ ფაქტიურად იცი პროვოცირებული იყო ეს იცოდნენ ახა და იფიქრეს რომ ხარა მოვიშოროთ ეს ხელისუფლება რომ გადავინაწილოთ ქონება მე ერთი კვირი თუ ორი კვირი ადრე ერთმა მითხრა რომ ბენზინი ისაო რა ქვია ზვირდება ინახავენ ბენზინსაო როგორ ჩანსო დაიშლება საბჭოთა კავშირიო და ისე აღიხდეს ყველაფერი და აი 22-ში აი გამაოგნებელი იყო რომ სროლები ატყდა სხვათა შორის გუშინ ავთო ივნაძემ დამირეკა რომ უზენაესის წევრები ვაგერ შეკრებილები ვართო და რაღაცაო მიმართვის გავსი გვინდაო და უბეჭდოთ მე კი უთხარი რომ სააგენტოებს დაუგზავნეთ მეთქი მე არ ვიცი შეიძლება ჩემი ბრალიცავნა დღეს საგიჟეთი მქონდა და აი არ ვიცი აი ეს პრობლემა არის მემკვიდრეობითობისა თავის დროზე თქვენ რომ მოხვედით 2003 წელს მაშინ იყო რაღაც მოძრაობები რომ რაღაცა დოზით აი გეღიარებინათ უზენაესი საბჭოს ესე ვთქვათ ნუ მაშინ ხო ჩამოაგდეს რა ხუნტამ და ერთი კი გაკეთდა რომ პარლამენტმა დაგმო ის ხუნტა და ნუ სახელმწიფო გადატრიალების კვალიფიკაცია მისცეს იმის შემდგომაც იყო რაღაც ნაბიჯები და ამ თხოვა ძალიან ავთო რომ ეგება როგორმე დაგვითმოთო ეთერიო და მე არ ვიცი თქვენ ახლა აი ყოველ შემთხვევაში მომავალში მაინც რაიმეს იდეის დონეზე გაქვთ რომ აი მათი მემკვიდრეობა რომ გახდეს ნუ ყოველ შემთხვევაში იურიდიულ რაღაცა ფორმებს ეძებნენ ეს ბიჭები და რა გაგგულში შენი ხედვა რა იყო მაშინ და დღეს და აი საქართველოს აწყოზე გვაქვს პრობლემა და მომავალში რა იქნება შენი აზრის მაინტერესებს ახლა დღეს ჯაფარიძის ისა ვიკითხე არ მესე ამონა იცი ზია და ახლა ერთი თაობისა ვარ და რა ის მე მგონი 30 წელია ვიცნობ ერთმანეს და იცი რაღაცა ამ ქალმა რა თქვა იცი პრეზიდენტმა რომ ესა მეცადე რაღაცა აი გავლილი პერიოდის ხედვაო თუ რაღაცაო ვერ გავიგე რაღაცა ამდაუდა ტექსტი იყო გადაფასება საპირებენ წარსულისას არ ვიცი იცი რას გულისხმობენ ხლა მაგალი გამოირჩეოდა ზვიარის ლანძღვით მერე მიშას ლანძღვით და რა უნდა არ ვიცი აი ფაქტიურად დაფიქსირდა რომ ამ ქალს არავითარი კონკრეტული გეგმა არ აქვს და მომავალზე ვართ ორიენტირებულიო და რატო დაიწყო ეს დისკუსიები და ასე თქვა და შეხვედრების მოწყობა პარტიებთან ვერ რა ხდები ხო ხდები რასაც გულის როგორ არა ნუ ეს გახსოვს იმას რა ქვია გვალმაგიდას რო ისა მეცა პროვინციული ფაშიზმის უწოდეს რეებსად იჭერდნენ კაცო ხალხსა და მე არ დამავიწყდები ახლა მალხაზი შენ გეცოდინება აფსაძის სასამართლოში ერთ-ერთი ბრალდება იყო რომ ზვიად გამსახურდი ამ 4-9 ტონა ხახვი საიმიტი სამასვალის შესულა პორჩი და ის მოიპარაო ეს კვალიფიკაციაც კი იკადრეს და არ ვიცი რა უნდა აი ამ ქალს რა უნდა ვერ ხვდები და შენეული შეფასება იმ დროსა და აი იმ თქვენი ხელისუფლების რაღაცა დრამატული ბედის შესახებაც მინდოდა მეკითხა ათო უღმესი მადლობა პირველ რიგში მიესალმები ტელემაყურებელს მე მგონი ერთადერთი ტელევიზია თქვენ ახართ ვინც დღეს ამ თემას უთმობს რაღაცა ერთს და იქეთ მოტივაც რა თუკი უბედურობა გიჭირს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული გაკვეთილი რომელიც საქართველოს დღევანდელმა პოლიტიკურმა სპექტრმა უნდა მიიღოს და უნდა გაითავისოს იმიტომ რომ მაშინ რაც მოხდა იმ სამხედრო გადატრიალების შედეგად და რაც სისხლიანი კავშირი დატრიალდა აბარა ყველაფერი ჯაჭური რეაქციით შემდეგ დატრიალდა სისხლიანი კარუსელი დღესაც არ არის მოშუშებული ეს ჭრილობები მხოლოდ ხელისუფლების დამხობით არ დამთავრებულა ეგ ამბავი რომ ერთი ხელისუფლება მეორემ შეცვალა არა შემდეგ დაიწყო სამოქალაქო ომი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით რომელიც გაგრძელდა 2 წლის განმავლობაში რომელიც ასე გამოიყურებოდა ვიზუალურად რომ სადამსჯელო ექსპედიციებს აგზავნიდა მაშინ ხუნტის ხელისუფლება დასავლეთ საქართველოში შვილებს უკლავდნენ მამებს თვალწინ აუპატიურებდნენ ძარცვავდნენ საშინელება ასობით ადამიანი არის ქართველი მაშინ დასავლეთ საქართველოში ასევე ქართველების ხელით მოკლული და
Мере абхазетиц магас моқва ყველაფერი. Მე ისიც მახსოვს დათო და შენ გემახსოვრება კარგად და მინდა ტელემაყურებელმა ციცოდეს რომ დათო აკუბარდია იყო ყოველთვის ზიად გამსახურდია ხარდამჭერების გვერდით, იმიტომ რომ ჩვენ აი დაცინვა და დამცირება მაშინ გენახა რაც იყო ჩვენზე რა. ჩვენო ადამიანის უფლებებსო კი არ ვარღვევთო რომ ის ომონს და ვიღაცებს როებნოდ რატო ვარღვევთ ადამიანს? არა, ზვიადისტების უფლებებს ვარღვევთ. ანუ ესენიო ადამიანები კი არ არიანო, ზვიადისტები არიანო, ესეთი დამოკიდებულება ჰქონდათ და როცა საპროტესტო მიტინგებს ვატარებდით, მაშინ ის კი არა ცრემსადენ გაზებს და რეზინის ტყვიებს კი არ გესროდნენ. პირდაპირ ტყვიაბრქვევებით ხვრეტდნენ პირდაპირ. დიდუბეში იყო ესე საბუზე. დიდუბეში ვაგზალში ორთებერვალს ესე იგი ცირკთან ქუთაისში მახსოვს მე 93-ში ჩავატარეთ, მე ვიყავი ერთ-ერთი ორგანიზატორი მაშინდელი საპროტესტო манифестаციის, რომელიც იმის საწინააღმდეგოდ იყო, რომ ეს ხელშეკრულება 27 ივლისის, რომელიც დაიდო რუსეთთან და აფხაზეთთან და რომელსაც შემდეგ ტექნიკის გამოყვანა მოყვა და აფხაზეთის დაკარგვა და პირდაპირ ერთ-ერთი გენერალი ახლა მკვდარია, არ მინდა იმის სახელს და გვარს არ დავასახელე, პირდაპირ ტყვიამქვევებით დაგდებდნენ და გვესროდნენ. ესეთი ამბები გვაქვს გადატანილი. ჩემი მეგობარია დღესაც თეიმურაზ ყურავა, ესეთი დღეს ახლა მოძღვარი არის ბათუმში ღვთისახურებაშია ჩართული და მის ოჯახში შევარდნენ, ეძებდნენ და მის ცოლს რომ ეღიარებინა, სად იყო მისი ქმარი, თოთო ბავში გადაკიდეს ფანჯრიდან, ესე ხელი დაკიდებული. ესენი გვაქვს გადატანილი ყველაფერი. ციხეებში რა ხდებოდა ჩვენს ვიმართ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ეს ამბავი მე აღარ დამთავრდა და დღესაც უნდა გითხრათ, რომ ამ გადასახედიდან კიდევ უფრო კარგად ჩანს რა შეიძლება მოყვეს ხელისუფლების ძალადობის გზით შეცვლას. ეს არ არის მარტო რაღაცა ერთი მომენტი, იმიტომ რომ შენ აგირჩია 3 მილიონმა ამურჩეველმა მოვიდა 200 შეარაღებული კაცი, ჩამოგაგდო, თქვა რომ 3 მილიონი ამურჩევლის ჭკუაზე ჩვენ ვერ ვივლით, ესე იყო რაც მოხდა და ნუ ფაქტიურად ქვეყნის პირველი პრეზიდენტიც მაგას შეეწირა, მაგამბავს ამ სამხედრო დაპირისპირების შედეგად იცით თქვენ შემდეგ როგორ დაბრუნდა ის საქართველოში 93 წლის სექტემბერში და შემდეგ ნუ იმ პერიპეტიებს შეეწირა საქართველოს პირველი პრეზიდენტი, რომელიც იყო ქვეყნის, რა ვიცი, აი ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ერთგული გულშემატკივარი და მთავარი სიგნატორი, რომელმაც დამოუკიდებლობამდე მიიყვანა ჩვენი ქვეყანა და ეს 22 დეკემბერი მე ვფიქრობ, რომ არის აღნიშნვის ღირსი, როგორც არის აღსანიშნავი და უშუალოდ რაღაცა იმ ძიმე, შავი დღე ქვეყნისთვის, რომელმაც ჭკუა უნდა გასავლოს, რომელიც არ უნდა მოხდეს არასოდეს, ეს არის და ეს რომ გადატრიალება მოხდა, ეს არ იყო მარტო შიდა ოპოზიციის ან პუტჩისტების, როგორც ჩვენ ვეძახთით, მათი მონდომება, ხო, აქაც რუსეთი იდგა მთელი თავისი შეიარაღებით, მთელი თავისი აგენტურით, მთელი თავისი ესე იგი რაღაცა მახინჯი ფორმებით, რაც ქონდა ზემოქმედების და მივიღეთ ეს რაც არის. რაც შეეხება აბატი რა ერთ სიტყვაში რა გულწრფელი ვარ და მინდა გითხრა, მე არასოდეს პოლიტიკურ პარტიებთან ასოცირებული ნამდვილად არ ყოფილვარ. მე ყოველთვის მაღიზიანებ და ადამიანის უფლებების დარღვევა და ყველაზე ფუნდამენტალური, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს და მაგის აი ჩამონგრევა მოხდა 22 დეკემბრიდან. აი რა არის ის ახლა მე არ ვიცი შენ ეს დეტალები იცი თუ არა. აი სენაკში არის ერთ სოფელი საზოლე ის კიო. თექსმესრის ბიჭი გამოვიდა. აი ეს ბებია ჩემი სოფელია. და დახვდა აი იმას რა ქვია, გვარდიელები მიდიოდნენ ჩხოროწყოში. ხო და გააჩერდა, რატო გეხარ აქაო? უნდა გიყუროთ. მიახვრიტე ეს თექსმესრის ბიჭი. ბესპრეზელი იყო. ტოტალური ძარცვა შეურაცხყოფა და ადამიანის უფლებები არის ყველაზე მთავარი და მე ვერც წარმომედგინა რომ იარაღიანი კაცი 16 წლის ბის მოკლავდა. აი რა არის, აი 30 წელი გავიდა. სულ ვირჩით ფუნდამენტალური უფლებების დასაცავად. აი ზუსტად არის აჩვენთა დასული არა ადამიანი. ისევ არ არის. აი ავატყოფი ხა კონსტიტუციურად, ესე თქვა, ნუ ჯანმრთელობა და ადამიანის სიცოცხლე ძვირფასად ითვლება და დეკლარაციაც აღიარებს ამას. სიცოცხლის უფლება აქვს და არ იცავენ. ზუსტად საშინელებები ხდება. აი ყველა ნიუანსი ადამიანის, აი მე თუ მკითხა სოციალური სახელმწიფო ვართო დაწერა იმან პობახიძემ. არა ვარ სოციალური სახელმწიფო. ლარი და 70 რო გაუხადებს შეერ ხალხს ულუფა დღეში, ეს არ არის დაცვა, იცი? 5-7 ლარი მაინც უნდა იყოს. რა არ შეუძლიათ რომ ეს
ძალიან ბევრია, იცი, ვინც აი უფასო სასარგებლოში დაეს და მატულობს და მატულობს. Ჩვენი სირცხვილია ესა და მე ვთქვი რომ მთავარი პრობლემა დღეს ეს არის. ადამიანის ფუნდამენტალური უფლებები ისე ვირღვევა. აი რაც მოხდა იმ გვარდიელების ომის შემდგომ, იგივე დღეში ვარ დღესაც. ეგ აი უნდა დამთავრდეს რა. გეთანხმები, დავით, გეთანხმები ძალიან აბრაზებული ვითარება ქვეყანაში და ვინაიდან ჩვენ ახლა იმ პერიოდს ვიხსენებთ, მინდა უბრალოდ შენ შეგახსენო რომ მაშინ, როდესაც ამ უზენაეს საბჭოს დეპუტატებმა, რომლებმაც ძალიან ბევრი დევნა გადაიტანეს, უნდა გითხრა რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე პატიოსანი და წესიერი პარლამენტი, რომელმაც გამოაცხადა ქვეყნის დამოუკიდებლობა, რომელიც კოლექტიურად იყო გამოცხადებული დამნაშავე, როდესაც მოვიდა გადატრიალების შემდეგ შედეგად მოვიდა ხელისუფლებაში ეს პუჩისტების ხელისუფლება, პირდაპირ გამოაცხადეს მაშინ რაზმაძე იყო გენერალური პროკურორი და პირდაპირ გამოაცხადა კანონგარეშე ყველა დეპუტატი, რომელიც კი დაუშვათ ზვიად გამსახურდიას პარლამენტში დარჩა, პირობითად ვამბობ, რომლებიც გროზნოში კიდეც იკრებებოდა, რომელიც აბა პირდაპირ და ძალიან ბევრი დევნა გადაიტანეს ამ ადამიანებს და შემდეგ სააკაშვილმა, როდესაც პრეზიდენტი გახდა, პირველი თავისი დღე მან დაიწყო თანხმობის მანიფესტის გამოცხადებით ქაშვეთში. მერე გაგრძელება არ მოყოლია. არავით არ გაგრძელება ამას არ მოყოლია. პირველ ეტაპზე რაღაც გურამ აფსანძე დაინიშნა თანხმობის მინისტრად და ნუ იქ გაჩერდა თემა, იმიტომ რომ პირველი ეტაპის რაღაცა ნაბიჯები თითქოს გადაიდგა, ჯერ კიდე პარტიზანებად დღეში იყო გასულები ხალხი, რომელსაც ოჯახები ამოუწყვიტეს რაღაცა და კიდე არ ბრუნდებოდნენ. სახში რაღაც პროცესები დაიწყო თითქოს შერიგების, მაგრამ მერე სასამართლო სივრცეში ხო იგივე უნდა გადასულიყო და უნდა მომხდარიყო და მე ახლა მინდა გითხრა დავით რომ მე ვარ ახლა ამ წუთას შენს წინაშე იურიდიულად ბანდიტი იმ ბანდიდან რომლის ატამანი იყო ზვიად გამსახურდია ასე ეწერა ჩემს საბრალდებო დასკვნაში და როცა რეაბილიტაციაზე შევიტანე მე მაშინ სააკაშვილი როცა პრეზიდენტი იყო მაშინ იმ სასამართლომ ესე აგვიქნია ხელი და არავითარ რეაბილიტაცია არ მოხდა მიუხედავად იმისა რომ უკვე დოკუმენტი ქონდა მიღებული მაშინ იუსტიციის მინისტრი ადეიშვილი იყო რომ შეაფასეს 91-92 წლების მიჯნაზე მომხდარი მოვლენები როგორც სამხედრო გადატრიალება ამის მიუხედავად მაინც არ გადადგმულა არანაირი ტიპის ნაბიჯი და შემდეგ როდესაც აი ოცნების ხელისუფლება იყო მცდელობა ქონდა იმისი რომ მაგალითად ლიტვაში მოხდა ესეთი რამ რომ ის დეპუტატები რომლებიც აი და დეპუტატები, რომლებმაც გამოაცხადეს ქვეყნის დამოუკიდებლობა, მათ მიანიჭეს სიგნატორის ტიტული და შესაბამისად რაღაცა მათი პენსიაც არის მოქმედი დეპუტატის რაღაც 60-70% რა, აი ტოლი არა, მაგრამ ესეთი და 70%-ის კაი. ბევრი მცადე რომ ეს მაშინ ხელისუფლებაში როცა ვიყავი, ძალიან ბევრი მცდელობა მქონდა, მაგრამ აი ყრუ კედელი ყოველთვის დაგვეჯახა, იმიტომ რომ მე გეტყვი ერთ რამს, მიუხედავად იმისა, რომ ბევრს ლაპარაკობ ჩვენ სახელმწიფოებრიობაზე, დამოუკიდებლობაზე, რაღაცაზე, იმ ადამიანებს თუ არ ეცი პირველ რიგში პატივი, რომელმაც დამოუკიდებლობა მოიტანა ქვეყანაში, ან ვეტერანებს თუ არ ეცი პატივი ტერიტორიული მთლიანობისთვის, ვინც იბრძოდა და ზოგი დაინვალიდებულია, ზოგი დასახიჩრებულია და ისინი თუ ყავს შენ ესე შეურაცხყოფილ მდგომარეობაში, ან სამშობლოსთვის ბრძოლას, ან დამოუკიდებლობას, ან რაღაც სამოქალაქო აქტიურობას რა ფასი აქვს მაშინ, ხო? ამას სახელმწიფო უნდა ახალისებდეს, ამის მიმართულებით ნაბიჯებს უნდა დგამდეს და ის დეპუტატებიც ახლა რომლებიც ცოცხლები არიან კიდე ჩემი ძველი კოლეგები 90 წლის პარლამენტი და უნდა გითხრათ რომ ფინანსურადაც ეკონომიურად არიან ძალიან შეჭირებულ მდგომარეობაში. ბევრ მათგანს რო ხვდები ხოლმე მაშინ რო ეცვათ 90 წელს პიჯაკი, ის პიჯაკიაც ვიოთ დღესაც ესეთი ვითარებაა და ეს მე არ ვამბობ ამას, იმიტომ რომ ვინმეს ვამცირე პირიქით, ვამბობ რომ სახელმწიფო ამაზე უნდა იფიქროს, სახელმწიფო ამ მიმართულებით ნაბიჯი უნდა გადაადგას, თუნდაც სიმბოლურად. არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ეხლა ვინმე რამეს ითხოვს იმის გამო, რომ და მე დამოუკიდებლობის აქ ხელი რომ მოვაწერე, ჩემთვის ამაზე დიდი პატივი რა არის? ჩემ შვილებს და შვილიშვილებს ექნება წაამაყოთ, ეგრო მე ვარ დამოუკიდებლობის აქტის აღდგენაზე ხელის მომწერი კაცი და არ მინდა სხვა რამე არაფერი, მაგრამ სახელმწიფოს დამოუკიდებლობა სრულიად სხვა უნდა იყოს. დღეს არ არის, აი დაუშვათ, ხან 9 აპრილია, ხო? 26 მაისს მახსოვს შარშანწინდელი 26 მაისი დროშის აწევა დაავიწყდა საერთოდ. დროშა არ აუწევიათ დამოუკიდებლობის დღეს. მერაბ კოსტავა არ იყო, იყო თუ არა, ზვიად გამსახურდია, ეროვნული მოძრაობა იყო თუ არა, ამაზე არც რაიმე ტიპის ღონისძიებები კეთდება. პირველ ეტაპზე აკეთებდა, ოცნებაც აკეთებდა, თითქოს სააკაშვილიც აკეთებდა, მაგრამ ეს ის კი არ არის ვიღაცა კაი ხასიათზეა და უნდა გააკეთოს. ეს უნდა იყოს გადაქცეული
როგორც მთავარ ატრიბუტად, როგორც შენ გაქვს სიმბოლო, რომელიც არის შენი დროშა, შენი ჰიმნი, სიმბოლო ადამიანებიც არიან. ის ადამიანები, რომლებმაც ქვეყანას დამოუკიდებლობა მოუტანეს და ამ სიმბოლოების გაფრთხილება და პატივისცემა ჭირდება. Სწორედ დღეს ვლაპარაკობ ამას 22 დეკემბერს, ოდესაც სამხედრო გადატრიალება მოხდა, ოდესაც ბომბებს გვესროდნენ ზარბაზნები, თ პარლამენტის შენობაში ვიყავით და მომდგარი იყო რუსთავაზე, მაშინ თბილისი იყო, ესე იგი სასტუმრო ეხლა მერიოტი სადაც არის თუ რა ქვია იმას ხო მერიოტიდან ზარბაზნებს ჰქონდა ლულები გამოყოფილი ზარბაზნებს გვესროდნენ დაიღუპა ადამიანები მაშინ მთავრობის სახლის დამცველები ათობით ადამიანი არის ახალგაზრდა ადამიანი დაღუპული შემდეგ დეპუტატები დაიჭირეს იმ მთავრობის სახლი როცა დავტოვეთ დააპატიმრეს შემდეგ ეს დეპუტატები და საშინელ დღეში ამყოფს მაშინ იმელის შენობაში იყვნენ ეს პუჩისტები იოსელიანი კიტოვანის ასე ვთქვა ბრიგადა ხო თუ არა აკადემიის შენობაში ხო აკადემიის შენობაში იყვნენ და აწამებდნენ დაცინოდნენ შეურაცხყოფა საქმეებიდან აბა საშინელებები აქვს გადატანილი ახალს მაგრამ ამის მიუხედავად ნუ მაინც მე ვფიქრობ რომ სახელმწიფო უფრო მეტი ღირსებით უნდა ამყოფებდეს ამ ადამიანებსა. შეგაკითხები რა ზუიან ბაბატია მე არ მინდა რომ ბევრი დრო დავკარგო. წესი და რიგით ახლა ეს სალომე ზურაბიშვილი ხო მეხუთე პრეზიდენტია. კი. ეცი რა არის ახლა 5 მილიონი და ხარჯა ბეზელოშკებში იქ. აი თუნდაც მას რო გამოეჩინა ნება ხო მე ატრაბახობ და არც არაფერი პატიოსნად აი აქ შენს სადაც იყავ ისიჭდა რა ქია 20 დეკემბერი იყო 2000 იმისი რა ქვია 12 წვიზა და ვთხოვე აი შესვენების დროს ვთხოვე იმას ბიძინა ივანიშვილს რომ მოდი მეთქი გეხვეწები მეთქი ბიუჯეტს შეიტანე და კოლხური კოშკის აღდგენაზე ისე მეორე დღესვე გამოვიდა ფინანსთა მინისტრი გამოყოფილია 131000 და ჩვენ მე თუ მოვიფიქრე აი პრეზიდენტი ხარ ხო ხალი 5 მილიონი და 6 მილიონი გაქვს ხო აი რაღაცა მოეფიქრებინა თუნდაც იმ დეპუტატებისთვის იმ აქტის ხელმომწერებისთვის რაღაცა ერთჯერადი საჩუქრები აი მე არ ვიცი ძე რაღაცა უნდა გაეკეთებინა ამ ქალსა და ნუ ეს დისტანცირებული ახლა კარგად მახსოვს ზვიადის ლანძღვაში იყო მაგის და მაგის ქმარიც მაგრამ პატივი ხო უნდა ესე მეხუთე თვითლები პირველისკენ რაღაცა ნაბიჯი უნდა გადაედგა ამ ქალს არ გააკეთა ეხლა რაღაც ხარაგმებით ლაპარაკობს რომ წასული უნდა გავიაზროთ რა გააზრება უნდა მაგას კლევა ჩასატარებელი აკადემიური ჯერეთი და სახელმწიფო უნდა იზრუნოს რომ ოფიციალურად შეფასდეს ყველაფერი არ ვიცი შენი აზრი მაინტერესებს იცი მომავალში რა იქნება კიდევ ბრძოლა გვაქვს კიდევ რაღაცა გვაქვს და აი როდის მე იცი უნდა გავიხსენოთ რომ მემკვიდრეები ვართ 91 წლის რეფერენდუმისა ჩვენ კონსტიტუციის პრეამბულაში პირდაპირ წერია რომ საქართველოს არის სუვერენული სახელმწიფო 1991 წლის 31 მარტისა და 9 აპრილის დამოუკიდებლობის აქტის შედეგების საფუძველზე პირდაპირ წერია ანუ ჩვენი სამართლებრივი დღევანდელი დამოუკიდებლობა თავისუფლება არის პირდაპირ პირდაპირ არის დაღრდნობილი მაშინდელ ხელისუფლებას და მაშინ ჩატარებულ იმ რეფერენდუმზე რომელიც ძალიან დიდ გაბედულებას მოითხოვდა. გაბედულებას კი არა, მოითხოვდი, ეს იყო პოლიტიკური თავხედობა მაშინ, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში რო იყო რეფერენდუმი, იქ ჩასვით. აბა, ორი კვირის შემდეგ, ესე იგი, საქართველოს დანიშნა ალტერნატიული. ეს ზუიად გამსახურდიას დამსახურება არის. პირდაპირ ეს იყო მის მიერ გადადგმული, ძალზე გაბედული თავხედობამდე მისული ნაბიჯი, იმიტომ რომ იყო საბჭოთა კავშირი მთელი თავისი სტრუქტურები, მთელი თავისი კაგებები, მთელი თავისი რაღაც საცეცებით იყო მუშაობდა და თანაც საქართველოს შეხა უფრო მეტი კაგებეშნიკი იყო ხელისუფლებაში ვიდრე დაუშვათ საქართველოს მოყარული ადამიანი. ჯერ კიდე ინერციით იყო შემორჩენილი და ამ დროს შენ გამოაცხადო რეფერენდუმი და თან დაუკავშირო საკავშირო რეფერენდუმს, საკავშირო რეფერენდუმს დაუპირისპირო ეს პირდაპირ, ხო? ამას ჭირდებოდა არა მარტო ინტელექტი და პოლიტიკური ალღო, არამედ ამას ძალიან დიდი გაბედულება ჭირდებოდა და კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს ახლა არავინ არ თქواس და ყველა შეიძლება ეროვნულ მოძრაობაში ბევრი ლიდერი იყო, ბევრს ხალხი მიყვებოდა, უჯერებდა რაღაც, მაგრამ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება ეს არის ლომის წილის ზუიად გამსახურდიას და შემდეგ 9 აპრილის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტიც. ის რომ მან დაამთხვია იმ 9 აპრილს, ესე იგი, როდესაც ჩვენ აქ ჩვენი გოგობიჭები დახოცეს 2 წლის წინ, ხო, იმასთან სიმბოლურად იმ დღეს გააკეთა საქართველოს დამოუკიდებლობის
აღდგენის ეს ხელმოწერის ღონისძიება, ესეც იყო ფაქტიურად იმ ეროვნული მოძრაობის 8 წლის დაფასება, იმ ყველა ლიდერის დაფასებაც იყო, რომლებიც მაშინ ყველანი ერთად იყვნენ, ხო და მონაწილეობდნენ და ასე შემდეგ იყვნენ ჩართულები ამაში და დღევანდელი კონსტიტუცია კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ პირდაპირ ხაზგასმით აღნიშნავს, რომ დღევანდელი საქართველო არის დამოუკიდებელი, სწორედ მაშინ მიღებული აი ამ პოლიტიკური გაბედულების გაბედული გადაწყვეტილების საფუძველზე. დოკუმენტია გაეროში ხო მაგ დოკუმენტით რა თქმა უნდა. არის ისეა და აი 7 არა ხო 4 წუთი მრჩება და მართა მაინტერესებს აი შენეული აღქმა დღევანდელობის შეხება. არა ბოდიში დამავისყდა, მადლობა მინდა გითხრა იმ ინიციატივისთვის, რასაც ამბობ. ჩვენ ეს ეთერი შეგვიძლია გამოვიყენოთ. ის სხვა რა ვართ? ბავშვები და ქალბატონ სალომე აქედან უთხრათ რომ ქალბატონო სალომე დღეს არის 22 დეკემბერი, როდესაც საქართველოს ისტორიაში, უახლოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე შავბნელი დღე გათენდა, როდესაც ძალით დაამხეს ხელისუფლება, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის მომტან ხელისუფლებას და მის პოლიტიკურ შემადგენელს ასე ექცევიან, ხელისუფლება მას უნდა აყენებდეს ღირსეულ მდგომარეობაში და საქართველოს პრეზიდენტს აქვს ამის შესაძლებლობა, ამის ბერკეტებით, რომ იგივე რაღაცა ტიპის სახელმწიფო ჯილდოებიდან დაწყებული ან საკანონმდებლო ინიციატივა ან რაღაცა, რომლითაც შეიძლება ჩვენ მაშინდელი მთავრობის წევრებს, მაშინდელი დამოუკიდებლობის გამომცხადებ რაღაცა დეპუტატებს და პერსონებს შესაბამისი პატივი მივაგოთ. სიმბოლურზეა ლაპარაკი და თანაც ერთ რამეს გეტყვით, ქალბატონ სალომე, რომ არავინ ამას არ ითხოვს. არავინ არ ითხოვს, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი პატივი, როდესაც ჩვენ შენ საკუთარი დამოუკიდებლობის აქტზე, ქვეყნის დამოუკიდებლობის აქტზე გაქვს ხელი მოწერილი. ყოველ შემთხვევაში ახლა პრეზიდენტი ვერაფერს არ იზამს, მე ერთი ვიცი და საკმაოდ კარგად ვარ ინფორმირებული. ესე იგი, ერთ-ერთს აქვს 9000 ლარი პენსია სიკვდილამდე, იღებს 9000 ლარს. დაახლოებით 4-დან 6000-ამდე აღარ მახსოვს, ერთი მზვერავი იყო თუ არა ვცდები და პოლკოვნიკი იყო უშროების. ძალიან ბევრ ადამიანებს აქვს 1000-ობით ლარის პენსიები. მე ვფიქრობ, რომ 3000 ლარი, 1000 დოლარიც არ არის. რა რამდენი დარჩა ეგეთ 60-მდე თუ 65 არის, ზუსტად არ ვიცი, არ მახსოვს რამდენი არის იმ პირველი უზენაესის დეპუტატები. დაუნიშნოს სიცოცხლის მანძილზე ეს. არ არის ამ ბევრი. იციეს მემკვიდრეობითობისთვის ასაჭი. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ჩვენ ამ უნდა გადაწყვიტოს. თუ ჩვენ პატივს ვცემ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას, მის სუვერენიტეტს, პატივისცემა ასეც გამოიხატება, სხვაგვარად არა. თუ კი პოლკოვნიკებს და პოლიციელებს აქვთ ასე დიდი პენსიები, დაუნიშნონ ამ ადამიანებს. ტკბილისი ვერე მაინც მივცა, თუ კი ააწყოში, დევნილები იყვნენ, არ გახსოვს ზიად. რამდენია ახლა ჰოლანდიაში ცხოვრობენ? როგორ არ მახსოვს? მე ერთი ზვიადისტი ყავდა აქ ეთეში, ერთი 4 ჰოლანდიაში გაიქცა მაშინ. რაგვარი იყო თუ გახსოვს? ვარი, არ მახსოვს, მერე გეტყვი რა ის. ბურკაძე იყო ერთი. ძალიან კაი კაცი არის, ის საკრებულოს წევრი არის, რომელიც გახსოვს ჰოლანდიურ პატარა ქალაქი. ისეთი კაი კეთილი და ბუნჩულა კაცი. დავითურია კიდე ერთი. დეპუტატი არისო, არა, დეპუტატი არისო, ზვიადისტი იყო და აი რო იჭერდნენ, გახსოვს 10 კაცი რო უნდა დაეჭირათ. ამან გაიგო რომ ესეც უნდა დაეჭირა და გაიქცა და იმის შემდეგ ცხოვრობს ჰოლანდიაში. აი ესე რა არის, აი ძალიან ის იყო, საოცარი საუბარი ჰქონდა აქა და წესრიგი უნდა არსებობდეს, იცი, სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს თავის პენსიონერებზე, ბავშვებზე, საშუალო ასაკის დაობაზე, ყველაზე ამის დეფიციტია დღეს და დასანანია. მე მართა ისე შემეცოდნენ, იცი, ახლა ბიჭები იდნენ გუშინ და მსჯელობდნენ, რომ ეგება რაღაც მანიფესტი ან მიმართვა გავაკეთოთო, რომ ჩვენ გადავცეთო ლეგიტიმაცია მთავრობასა თუ მომავალ პარლამენტს. მოსაფიქრებელი, ესეც გასაკეთებელია, დასალაგებელია. მთავარი არის, რომ ამ ადამიანებს სჭირდებათ სათანადო ყურადღების მიქცევა და ხელისუფლება და სახელმწიფო ამ ადამიანებზე უნდა ზრუნავდეს და დავით, კიდე ერთხელ მინდა ტელემაყურებლის წინაშე დავაფიქსირო, თქვენი მხარდაჭერა არასდროს არ გვაქვს და ჩვენი ყველაზე მძიმე წლებში, რომელიც იყო და ეხლაც ამდენი წლის შემდეგაც იგივე შემართებით ხართ და ძალიან მიხარია. მე მახარებს, რომ ბევრი ხარ და კარგები ხარ და ყოველ შემთხვევაში პატიოსნები იყავით, მე რაც მახსოვს. მე ეკონომიკის ინსტიტუტში სწავლობდი ასპირატურაში და იქ იყო ერთი ბიჭი, თქვენი საავისი კომიტეტის თავმჯდომარე იყო. ისეთი კაი კანონები აქვს მიღებული პრესის შესახებ, რა მედიის კანონი, ტელევიზია, მაგრამ თქვენი გულბანი ხო არა?
Hollandiai schorobs, ra komitetis tavshdomari iqos, vatsheris. Me ar vitsodi da es isa ra vke avto, qobila adameris uplebebis komitetis tavshdomari. Tsesheri katsi vuli. Pirveli arkhidan maqsos avto mashini rejisorobda. Oi, ra ari es schoreba. Qolis shetkhovashi marta unda damtabes mati devne da qelas unda me tun kitkhav binebits unda mise vin sazgvar garet aria. Anna peti misen, anra. Bevria emigratsia shetalia unda misen, ra. Bevria emigratsia shak faktiurat nadiroba iqo gamotsxadebuli am adamianaze, amto bevri zalyan emigratsia shagmochta. Ziat madoba amsaobrisats, madoba, kargi adamianis kharo. Madoba David gaxsenebistvis am qolas. Rasabo ziat ai goshit da goshit tsesu magaze fikrobdi. Is daqevlili dghero an momkhdar iqo svanaire istoria gveknaboda. Madoba. Didi madoba. Ziat ziziguri gaxta, chveni stomari konservatebis lideri da damertsvunet. Dasafikrebelia, icit is rats moqta da meti agar unda xtebodes eset kartvelma kartvels ar unda esrodos es ai chai vetonet gonebashi nu midi khat riskze maloba maloba